აიღებთ ფერად ფურცლებს და დაჭრით გულებს პირდაპირ ყველანაირი შემოხაზვების გარეშე, რომ ისე მარტივად გამოვიდეს, თან უცებ გააკეთოთ. და შემდეგ აიღებთ ერთ ფერ ფურცელს, რომელი ფერიც გინდათ და იმ ფურცელზე დააწებებთ ჩვეულებრივი წებოთი, ოღონდ აი ქვედა მონაკვეთებში წაუსვათ უფრო წებოს, ზედა მონაკვეთებში არა, რომ გულებმა ამოწევა შეცვლონ ფურცლიდან. ამის შემდეგ ყველა გულს ესე რომ ჩააწებებთ, მწვანე ფლომასტერით ესე ჩაუხატავთ ტოტებს და შეგიძლიათ დააკრათ ესე ქაღალდი შეღებილი ან უბრალოდ ლენტით შეგიძლიათ დააკრათ და გააკეთოთ ბაფთა. უკვე გულებზე შემდეგ დაიწყებთ ორნამენტების ჩახატვა, სურვილისამებრ, აი მე ვხატავ ჩემი ბრჭყვიალა კალმებით. მიიღებთ ესეთ მარტივ მისაოც ნამუშევარს, რომელთაც დედიკოებს გაახარებთ.